გამარჯობა მეგობრებო და თქვენი მყოფებით აქ Golden Speed-ზე და მოგესალმებით კიდევ ერთი Minecraft-ის ვიდეოზე. დღეს ჩვენ ვისწავლით წებოვანი გუშებისგან როგორ გავაკეთოთ კარები. ეს კარები ჩვეულებრივ სახლზე ძალიან ორიგინალურად გამოიყურება და ამიტომაც ვისწავლით როგორ გავაკეთოთ. აი ჩაიტვირთა ჩვენი სამყაროთ და პირველ რიგში რაც გვჭირდება, ეს არის redstone-ი, შემდეგ ხის მგრძნობიარე ფილა, შემდეგ redstone-ის ჩირაღდანი, შემდეგ კი რა ბლოკიც გინდათ, მაგალითად მე ავირჩევ ობსიდიანს. იყოს ობსიდიანი და რა თქმა უნდა წებოვანი დგუშები გვჭირდება. პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის გავთხაროთ სიგრძეზე 3 ბლოკით, სიგანეზე 2 ბლოკით. და სიღრმეზეც ესე გავიმეოროთ, 2 ბლოკით გავთხაროთ. შემდეგ ზუსტად ვაკეთებთ ესე, როგორც გაჩვენებთ. და ამ ჩვენ გაკეთებულ ღრმულს ამოვავსებთ redstone-ით. შემდეგ ამ ორ დატოვებულ ბლოკზე დავდებთ redstone-ის ჩირაღდანს. ესე. და შემდეგ რომელი მატერიალიც გვინდა, მოდი მე ობსიდიანს შევცვლი აყრისფიცრებით. კარგით და დავადოთ ესე. და შემდეგ ამ დადებულ ბლოკზე უნდა დავდოთ redstone-ის ფხვნილი. აი ისიც. ეგრე, შეგვიძლია ესეც დავდოთ. და შემდეგ კიდე ისევ იგივეს ვიმეორებ, redstone-ი დავადგათ ზედ და შემდეგ არყის ფიცრებით გადავფაროთ ეს მთლიანი ამოთხრილი ღრმული. აი ესე. და შემდეგ რაც მთავარია, დავდგათ გუშები ისე, რომ თავი გქონდეს ჩვენსკენ. და შემდეგ ესე. შემდეგ დავადგათ ფილები. და всё, მოვარჩით ჩვენ გუშების კარებს. და სულ ეს იყო და ეს მეგობრებო, გამოიწერეთ ჩემი არხი და დააჭირეთ ლაიკის ღილაკს. ნახვამდის.